ვიხარია, რომ ევექსი კლინიკების ვაქცინაციის მხარდამჭერ კამპანიას 100-მდე კომპანია შემოუერთდა, რაც ერთგვარი გაერთიანებაა ბიზნესების პანდემიის წინააღმდეგ. პანდემიით გამოწვეული ზიანი დღეს ყველას გვაერთიანებს და ესე დროს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ერთმანეთის გვერდში დგომა და მხარდაჭერა. ჩვენი მიზანი კი საზოგადოების სრული ინფორმირება და სრული მხარდაჭერა. ჩვენ ერთმა მეგობარმა გააზიარა ეს გამარჯვებული პოსტერი, რაც იყო და ძალიან ისე თვალში მოსახვედრი იყო. ვთვლით, რომ ესეთი აქტივობები ძალიან მნიშვნელოვანი არის, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს, რამდენად მნიშვნელოვანი არის ვაქცინაცია, რა მიზანი აქვს და როგორი უსაფრთხო გზა არის, რომ პანდემია დავასრულოთ. ჩვენ როგორც კი მივიღეთ პოსტერები, ძალიან გაგვიხარდა და გავაკარით ჩვენს ოფისში, მიუხედავად იმისა, რომ ცოტანი დავდივართ ოფისში, მაინც მნიშვნელოვანი არის, რომ თითოეულმა ადამიანმა თვალი შეავლოს და მასაც რაღაცა ისეთი გავლენა იქონიოს, როგორიც მაგალითად ჩვენზე იქონია რაღაცნაირი სიამაყის, რომ აცრილები ვართ. ლიბერტი ბანკი ძალიან დიდი სიამონებით უერთდება თავის პარტნიორსა და მეგობარს ევექსი კლინიკებს აი ამ არაჩვეულებრივ საინფორმაციო კამპანიაში. საკუთრივ ლიბერტი ბანკში მსგავსი კომუნიკაცია უკვე ძალიან დიდი ხანი მიმდინარეობს და ჩვენ მიგვაჩნია, რომ რაც უფრო მეტი არხიდან გავაგებინებთ მოსახლეობას, რომ ვაქცინა გვიცავს, მით უფრო მალე გამოვალთ მძიმე მდგომარეობით. ამ კამპანიას მგონია, რომ აქვს როლი, რომ ყველა ადამიანს განურჩევლივ, ანუ თავისი ინტერესი სათქმელი და მრავალმხრივად მიაწოდა თავისი მთავარი სათქმელი და აუხსნა მისი როლი და მნიშვნელობა ამ ვითარებაში და ერთ-ერთი პირველი ვიყავი, ვინც გამოვეხმაურე და შემოგთავაზეთ ist point-ის სივრცე, იმიტომ რომ რაღაც ამ პანდემიაში დიდი ბრძოლაა, სადაც ყველა ერთად ვართ და მგონია, რომ ყველა მის უნდა ვაკეთოთ, რაც შეგვიძლია. კონკრეტულად ამ ინდუსტრიას ესე მგონია, რომ რაღაც სუპერძალა აქვს, რომელსაც შეუძლია ადამიანებამდე მიიტანოს ეს მთავარი სათქმელი. ist points კიდე აქვს საშუალება, რომ დღეში საშუალოდ 20000 ადამიანს გაუზიაროს და აჩვენოს ეს სათქმელი. ამიტომ გონია, რომ ერთძალა ერთობაში აქ განსაკუთრებულად გამართლებული იყო და დიდი სიამოვნებით დაგითმეთ ჩვენი სივრცეები იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს ვაჩვენოთ, ვუთხრათ ეს მთავარი სათქმელი და იმედი ვიქონიოთ, რომ გარკვეული ზეგავლენაც გვექნება ადამიანებზე და რაღაც რაოდენობა ადამიანი მაინც აიცრება. ჩვენ სოციალური მედიით გავიგეთ სარეკლამო სააგენტოების ასოციაციისა და ევექსი კლინიკების ინიციატივა და მაშინვე გამოთქვით სურვილი, რომ ჩავართოთ ჩვენი შვილობილი კომპანიების ობიექტებზე იქნება განთავსებული გამარჯვებული პოსტერები და ეს ინიციატივა რეალურად თანხვედრაშია ჩვენს კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის სტრატეგიასთანაც, რომ ერთად პანდემიის დამარცხება მხოლოდ ვაქცინაციით არის შესაძლებელი. ეს თანამშრომლობა ჩვენს კამპანიასთან ერთად იმპოსტერების გავრცელება და თანამშრომლებისთვის ჩვენება, თუ რამდენი ადამიანი, რამდენი საღადმოაზროვნე ადამიანი მიიჩნევს ამ პასუხისგებლობას მნიშვნელოვნად, ამის ჩვენება იქნებოდა ძალიან კარგი მაგალითი იმისთვის, რომ საბოლოოდ თვითოულმა გადადგას ეს ნაბიჯი და ამ გზით იზრუნოს როგორც თავის თავზე, თავის ოჯახის წევრებზე, გარშემოყოფებზე და რა თქმა უნდა საბოლოოდ მომხმარებელს. ჩვენთვის ძალიან საინტერესო იყო, როდესაც აღნიშნული კამპანია დაიწყო და ბეჭდური რეკლამით თავარი შეტყობინების მიტანა განსაკუთრებით ჩვენნაირი ტიპის ორგანიზაციისთვის, სადაც ძალიან ბევრი სტუდენტი სწავლობს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დროული შეტყობინება მივიტანოთ და მოუწოდოთ მათ ვაქცინაციისკენ. გარდა იმისა, რომ ხარს ვუჭერთ აღნიშნულ კამპანიას, ჩვენ ჩართულობა მდგომარეობს შემდეგში, რომ ჩვენი საკომუნიკაციო ციფრული არხებით მაქსიმალურად ბევრ სტუდენტს მივაწვდინოთ ეს შეტყობინებები. ნახეთ პრინტ კონკურსის ნამუშევრები და გადავწყვეტ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა მიგვეწოდებინა ეს ნამუშევრები ჩვენი მომხმარებლებისთვის. რაშიც დაგვეხმარნენ ჩვენი გლოვერები, აბსოლუტურად ყველა შეკვეთას მიყავდა პოსტერი, რომელიც მომხმარებლებს მოუწოდებდა აცრისკენ. კამპანიის ფარგლებში ინფორმაცია სხვადასხვა არხით გავრცელდა საქართველოს მასშტაბით, როგორც თბილისში, ისე რეგიონებში, რაც ძალიან გვახარებს. და ძალიან დიდი მადლობა მითხრა გადაუხადოთ ჩვენს მხარდამჭერ კომპანიებს. ვაქცინაციის მხარდასაჭერად ასევე მიმდინარეობს მასშტაბური კამპანია ევექსი კლინიკების მესიჯით „აიცერი და ამოისუნთქე“, რაც ერთგვარი მესიჯია, რომ ერთობლივად დავასრულოთ, რაც შეიძლება სწრაფად პანდემია და ერთად ამოისუნთქეთ.
მე ისეთი ამაყი ვარ, რომ მივდიოდი რო ავიცარი, მეგონა რომ სადღაც დაჯილდოვებაზე მივდიოდი და რო დაუჯექი, აი მართლაცია ცოტა ის ბარაბნების ხმა მესმოდა. რო ავიცარი და ესეთი დამოკიდებულება რო აქვთ ადამიანებისგან განსაკუთრებით იგრძნობა. რა რო იცრები რამ ხელაპატივს ქცემენ, უკვე ძალიან მაგარი არის. შესაგრძნობადაც მაგარი არის და რო აცნობიერებ რას აკეთებ, აი ხო ერთი ადამიანის ერთი ჩხვლეტა არის, მაგრამ რომ ხელა წვლილი არის რა იქნებ ოდესმე შეკრებაც შევძლოთ და უსაფრთხოდ ვიგრძნოთ თავი. დღეისათვის ვაქცინაცია COVID-19-ით გამოწვეული გართულებებისა და სიკვდილიანობის შემცირების ერთადერთი გზაა. იგრძენი შვება, აიცერი და ამოისუნთქე.